გაუმარჯოს კაი ხალხს. დღეს რატო ვარ ასეთ ადგილზე და რატო ვიწყებ ასეთი ადგილიდან თუ იცით? იმიტომ რომ დღეს არის ქუთაისობა. ალბათ ყველა მიცის რომ მიყვარს მე ჩემი ქუთაისი. ამ დღეს ქვია ქუთაისობა, გვირილობა, რა ვიცი როგორც გინდათ ისე დაუძახეთ, მაგრამ თავიდან დაიწყო როგორ. გოგონები გამოდიოდნენ, გვირილებს ყიდიდნენ და შეგროვებული ფულით ეხმარებოდნენ ტუბერკულიოზით დაავადებულ ადამიანებს. წვიმს ძალიან ცუდი ამინდი არის და რასაც მოვახერხებთ ამ ამინდში, იმას გადავიღებთ. მე მიყვარს როგორც ჭეშმარიტ ქუთაისელს ქუთაისობა. წავედით ახლა და ვნახოთ რა ხდება ქუთაისში ქუთაისობას. ოქროს ჩარდახში ვიმყოფები. ბავშვობის მერე აქ არ ვარ ნამყოფი. ეს იყო მეფეების დასასვენებელი ადგილი და ძალიან მაგარ ადგილზე არის. აი ეგ ბრიონი ჩამოდის. თეთრი ხიდი მაშინ არ ვიცი იქნებოდა თუ არ იქნებოდა, მაგრამ თუ არ იქნებოდა, მაინც ლამაზი იქნებოდა რიონის პირას. ძალიან კარგ ადგილზე არის ეს ოქროს ჩარდახი. წამოვნახოთ ახლა რა ხდება. ხალხო, ამ ხელა ყანწით ვსვამთ ქუთაისში. ამაში გიჩავა ერთი 10 ლიტრა ალბათ. ბიჭო. დალევ ამითი? კი, უეჭველი? წევიღოთ მე. აბა ვნახოთ რა ხდება ქუთაისში ბიკენტიას საქაბაბეში ქუთაისობას. წავედით ზემოთ. არა, ხალხია. გამარჯობა. აქ სულ ასე არის ყოველთვის თუ დღეს განსაკუთრებით? ესე სწრაფად მზადდება ყველაფერი? უცებ, ხო? ესე უცებ. რამე ისტორია უნდა დაგეკარგოს. ვისი იყო როდის დაარსდა? 56 წელში დაარსდა ვიკენტია გვიშიანმა. იყო ბარმენი გადაჩენილი. და მის მერე ფუნქციონირებს, აი 56 წლის მერე ფუნქციონირებს, რომ არ შევჩერებულვართ ისე. თქვენ რამდენი ხანია ეს რომ მუშაობთ? მე 19 წელია აქ. გაიხარე. ქუთაისელი ცხენები ვნახე. და წამოვნახოთ ახლა ვაფშე ქუთაისელი ცხენები არის თუ არა ვაფშე ქუთაისელი ცხენები. ქუთაისელი ხართ თქვენ? ქვიტირელი. გაგიმარჯვებთ, მრავალი გაგიტანათ, მრავალი ღმერთი. აი ქუთაისი რა მაგარი არის. სულ გამოდიხარ ასე თუ ამნაირ დღეებში? დღესასწაულებზე, ქორწილებზე, დაბადების დღეები. როცა იქნება კლიენტი გამოვდივარ მაშინ. გიყვართ ესე იგი ქუთაისობა? თავისთავად ქუთაისობაც მიყვარს და ყველა კაი დღე მიყვარს. აიხარეთ. კარგად. გამარჯობა ბიჭებო. გამარჯობა. ქუთაისელები ხართ ხო? კი. მიხარიათ ესე ქუთაისობა? კი. წვიმა რო არის? რო არ გიშლით ხელს? მაინც არ ვნებდებით არ ვნებდებით, ხო? მაინც კაია ქუთაისობა. გამოვიწერეთ მელოს არხი. გამოვიწერეთ, არ დაგავიწყდეთ არხის გამოწერა და ვიდეოს ლაიქი. გაიხარეთ, გაიხარეთ ბიჭებო. აბა თქვენ იცით წარმატებები? მადლობა გასწევე. გაიხარეთ. გამარჯობა, ბავშვებო. ქუთაისელები ხართ ხო? და რატო გაცვიათ ასე? აუცილებლად. ეს არის ძველი ქუთაისის ტრადიცია არის და ერთი გოგო იყო ალექსანდრა და არ ყიდა გვირილებს რომ დახმარებოდა ტუბერკულოზით დაავადებულ და ამის მერე გავრცელდა ტრადიცია ყოველ წელს ასე გადიან გვირილს. და წელსაც საქვეყო ხასიათით რა ეს კვირილების გარიგება. ანუ ამით ჩანს, რომ ჩვენ ვარიგებთ ყვავილებს და განსხვავებულად ვართ. კარგი, რამდენი ინფორმაცია მივიღეთ? მადლობა. გამარჯობა. რა ღირს ეს ჩურჩხელა? ნახევარი ნიკოლი და ორ ნახევარი ხილი. ვერ მოვასწარეთ ამ ქუთაისობა დღეს ბაღის გაკეთება. მაგრამ ვაფშე ხო და ახლა ვგებ პირობას. აი, აგერ არის მერია. ისე დავიწყე ხო გონიათ რომ რაღაცა, მაგრამ არა. მახსოვს აქ რო დადიოდა დევი. თქვენც ხო გახსოვს? კი ხო? ხო და თუ ავალ 100,000 გამომწერზე, თუ ავალ რა, როცა ავალ 100,000 გამომწერზე, მოვალ და ვეცდები რომ დავაბრუნებიო ის დევი. თქვენც თუ გინდათ რომ დავაბრუნებიო ის დევი, მაშინ გამოიწერეთ ჩემი არხი, დალაიქეთ ეს ვიდეო და ვეცდები რომ დავაბრუნებიო ის. რა და როგორ იქნება 100,000-ზე რო ავალთ, მერე გავიკებთ. ახლა წამა ქუთაისობას რა ხდება სხვა ადგილებში გივნახოთ. ვიღაცას ჩაუფუშია აი ბურთი, სიმონ. არა, ბრატ, ფეხი ჯობია. მოდი აქ შევეჯიბროთ ერთმანეთს. ჯერ ხელი მერე ფეხი. რაზე არა, ფეხი, მოღაც. ჯერ ხელი მერე აი, შენ ხელში შეგეჯიბრები, შენ ფეხში. ბაზარი არა და რაზე ვითამაშო? რაზე ვითამაშოთ? ხილად. ბაზარი არა, ბრატ. ბიჭო, წაგებ. თქვენ თუ წააგეთ არა აქვს. აი, ბრატ, ბაზარი მე თუ წავაგე მაშინ მოვწევ, ხუთლად. აი, ძმა ჯიგარი. მიდი, მიდი, დაარტყ. ძიება დაარტყა. მე მე წვევ ამას. ეჯიბრები? კი, კი, მოიცადე. ვერ დაარტყ. ოიმე, ვერ დაარტყა. ახლა შენი ეს იყო? ე, თუ წავაგე, ხუთი ლარი უნდა მოიცე. всё, ჯერ ახლა ხელით, მერე ფეხით. რა, რამე ვიყიდით რა. ანა მაინც ძალიან არ გაუთამამე. არა, არხი აღარ იხურება. ოპა, ეს დავაჯიბრები? დავაჯიბრები? ნახოთ, ხო. ეს რა ხდება? კიდე კაი. მაქსიმალური. კიდე კაი, ამას არ შევეჯიბრე. თუ არა დაიხურებოდა არხი, სიმონ. რამე სპორტში დადიხარ? სპრინგბოქში დავდივარ. ვა, მალადეც, კაი აქ. ხო. გამოვიდ, გამოვიდ. უნდა და აი, გაარტყი და ამის ამის მერე რა ხდება, იმედია ფეხს არ მევიტეხავ. ფეხი კინაღამ მევიტეხე. არა, ამას უნდა მოზრდო 1200. 1255. წინ არ დადგეთ რა, წინ არ დადგეთ. მე დამეშენა. მოახსნა. всё. всё. აჰა. ჯიგარი ხარ. ეგა, გამოიწერე ჩემი არხი. ბაზარი არა. კარგად ფეხბურთელი არ ვარ. ახლა ნაყურები მაქვს ამან რა ქნა და უეჭველი წავაგებ ახლა დარწმუნებული ვარ. იმიტომ კიკბოქსში დადიოდი, მე კი დავდიოდი კარატეში, მაგრამ რა ვიცი. წაგებულია. ავა. ახლა რო წავ. აცილებ ახლა, აცილებ. აღარ წადი რომ 2003. რეკორდი მოხდა. სამჯერ რეკორდი. ილო წავ ძმაო, აგერ. აგვიწვიმდა, ხალხი დაიშალა, მაგრამ კიდე გავივლი ახლა სადღაც სადღაც. გამარჯობა. გიხარია ხო დღევანდელი დღე ქუთაისობა? ხო? მოვდივარ. საიდან მოდიხარ? სამსახურიდან. აი დღეს მუშაობდით? ორმაისობას ქუთაისელები არ უნდა მუშაობდნენ ჩემი აზრით. მართალია. თქვენც ხომ ასე ფიქრობთ? ესე გიყვარს ქუთაისი ხო? ძალიან მიყვარს. რომელი უბანი არის ყველაზე მაგარი ქუთაისში? ყველა უბანი ძალიან მაგარია, მაგრამ რატომღაც მე ძალიან მიყვარს საბიჩქია. იქ გავიზარდე და ძალიან მიყვარს. ვა. კარგი არის. თბილისის ქუჩა და საფიჩხია მეც მიყვარს და ის მახსენდება საფიჩხიაზე მუჭი. კარგი, მადლობა. პირიქით, კარგად. გვირილობა გვირილების გარეშე რა არის? ვიძებდით სხვადასხვა გასართობებს. ადრე მახსოვს, რომ გორის პარკში იყო რაღაცეები. გადავწყვიტეთ, რომ საბაგიროთი ავსულიყავით და აი შეხედე, რიგი მის დღემში რო არ ყოფილა ქუთაისში, იმხელა რიგი არის, მოდი. ლარი ღირს ასვლა. მაგრამ. არ ვიცი. ძალიან ბევრი ხალხი არის. წავედით, მანქანით ავიდეთ ჯობია. წამოვედით იმ ხელა რიგში ვერ გავჩერდებით. სანამ მე გორის პარკშია ვარ, მე თქვენ მანამდე გამოიწერეთ ჩემი არხი, დალაიქეთ ვიდეო და შევბერეთ, აბა. ამოვედით გორის პარკში. ადრე აქ მახსოვს ბავშვები ამოდიოდნენ, რაღაც ჩვენებები იმართებოდა ახლა ოდნავ ბევრი ხალხი არის იმაზე, ვიდრე ყოველთვის არის. წავიდეთ ახლა რამე ატრაქციონზე დავჯდეთ. გამარჯობა ბიჭები. ქუთაისობა გიხარიათ, ხო? კი. რომელი უბანია ყველაზე მაგარი ქუთაისში? პატარა. აა, სად მირჩევდი აქ ატრაქციონზე დაჯდომას? ჩემი აზრით, რავი, ამ მთებსა და იქით ვარდნა და გორი არის ყველაზე ვარდნა და უცხოური ნანტერები. ესენი? კაი, ჯიგრები ხარ. ხო. რა მინდოდა იქანა რო წევედი საფრანგეთში ეიფელის კოშკის სანახავად. ა ძმაო, ეგ არის ქუთაისური ეიფელის კოშკი და მე სხვათა შორის ეს უფრო მირჩევნია, იმიტომ ქუთაისში არის. всё, მივდივართ მანქანებზე. ძალიან მიყვარდა ბავშვობაში ეს მანქანები. მე და ქეთი გავჯდებით მანქანებზე. ვიწყებთ. ქეთი, მოვდივარ. აგე. იცი ხო? წავიდა. ნუ მომსდევ. მაგარია. ქეთი, მოვდივარ. მოვდივარ, ქეთი. ქეთიც უნდა დავეცე თავს. მაგარია. ოჰო. всё. როგორი იყო? მაგარი. რა შენი? ბევრი ვინმე გავიტანე. ვა. მე რო დამეტაკე ძალიან ცუდად. ეგ ჩემი ბრალი არ იყო. გაწვიმდა და გარე ატრაქციონებზე ვეღარ დავჯდებით. და შიდა ატრაქციონები იმნაირია ბავშვებისთვის რა ყველა. განწყობა მართლა არის ისე, სხვა დღეებში საერთოდ არავინ არაა აქ და ეხლა რამდენი ხალხი არის. ეტყობა ქუთაისობა რო არის. არა ძალიან გაწვიმდა ხა და სადმე თავს შევაფარე. ირმა, როგორა ხარ? სამსახურიდან გამოვიდა ირმა. როგორია ქუთაისობა აბა? არ მინდა რომ ვიცუწუნო. რა იყო, შენ კიდე გშია? და ვერსად ვერ დავჯე. ქუთაისობას აქ შია? აი? კიდე გშია? კი. კი. შიმშილი კი. გავხსნით. მოდი ვკითხოთ აბა პიკასოს ბიჭს. რას ფიქრობ ბაჩ? გაგვიწვიმდაო? ცოტა გადაიღო წვიმა, მაგრამ მაინც წვიმს და მე რა ვიცი, ხალხიც იშლება ნელ-ნელა. ამ ქუთაისური ადგილიდან აგემშვიდობებით. აბა თქვენ იცით, ეს ორმაისობა ისეთი გამოვიდა, რომ წვიმა არის, წვიმამ გააფუჭა რა. ხალხი კი არის თბილი და ვაჩხობთ აქაურობას, მაგრამ რა? რო არ წვიმდეს, კაი იქნებოდა. აბა ჰე, ნახვამდის, კარგად, აგემშვიდობებით. გამოიწერეთ ჩემი არხი, დაალაიქეთ ვიდეო. შევხვდებით შემდეგ ვიდეოში. კარგად.